Кинопирзе აღბეჭდილი კადრები რეალური ამბავია დღეში გასული მეგობრების ცხოვრებიდან. ისტორია ჯერ ერთი ყაჩაღის უბის წიგნაკში იწერებოდა, შემდეგ კი ხალხში ლეგენდად გავრცელდა ხარება და გოგიას სახელით. ყველაფერი კახეთში დაიწყო. არსებული რეჟიმის შესაცვლელად ფარული ჯგუფები იქმნებოდა. Proklamatsiebs arigebnen da usamartlobis tsina agdek brzolistvis emzadebodnen. Babua chemi tsoda ro akhali dro una movideso, ai khadagebnen. Es taroba una tsavide sva dro una movideso. Oda chaetsera grebkhalakobas ragas organizatsiashi ro da ro movida dzmas utra Simonis ro me vaiget imashi chet. Valgo chqiant iqavi qulpshia gakho tavio. Xareba Djibouti mashi qaralashvilebtan mouravat mushaobda rotsa tavadis urchi mevale shemuaguda. Ამასთან მისი ფარული საქმიანობაც თანდათან მშღავნდებოდა. იცოდა დანაშაულისთვის გაცინბირება არაცდებოდა და ტყეში მიიმალა. ორილა ეს სახელი დამწვარე. მაშინ ფიცული სახლები იყო. მოიძოდა მილიცია, წაუკიდებდა ცეს და ის სიმონ ჯიბუტის მეუღლე თავის შერემთან მიდიოდა ალბანელი თუშის ქალი იყო და სიმონი ორჯერ იყო გადასახლებაში, ერთხელ მახაჩკალაში, ერთხელ დერბენში. ამ სახლში ცხოვრობდა, ამ სახლიდან გავიდა ყაჩაღად. იოლი ხვედრი არც გოგია კენკიშვილის ოჯახს ერგო. მეფის რუსეთის აგრესიას ყაჩაღად გასული გლეხის ოჯახიდან უვნებელი ვერავინ გადაურჩა. გაცინბირება და მუდმივი ზეწოლა მათ ყოველდღიურობად იქცა. პაპა ჩემი დაიჯირეს. შენი ძაღლის ნათესავი იქნები, უნგვანახო სადარიანი. იმ დონეზე სცემეს რომ თვალი გამოსხარეს. დღეს მათ ნასახლარს გოგია კენკიშვილი უვლის. დიდი ბაბუის ძმის მესამე თაობა. ბავშვობაში კედლებს ვანგრევდი რომ იქემა სადმე იარაღი იყოს იმათ შენახული მითქი და ქოთანი ვიპოვე გოგიას დები სახელები აწერია ლიზა კატო და მარინა წინაპრისგან ცარიელი კედლების და სახელის მეტი არაფერი დარჩა სოფელში გოგია ყოველას უყვარდა ამბობენ რომ ქრივ ობლებს და ყველა გაჭირვებულს ფარულად ეხმარებოდა თუმცა სხვა მეგობრებისგან მაინც სასტიკი შურისციებით გამოირჩეოდა თავის შურის თუნქია პაპაჩემს რა ბიძა ჩემისთვის რომ შობლები რომ დაგვეხოცაო ფული მომცაო რომ საფლავის ქვები გემეკეთებინა ეგ ერთადერთ ხელ მაშინ მომცა ფულიო გოგიამ ოჯახი შექმნა ვერ მოასწრო თუმცა მეკალთანის სახელი ჰქონდა საყვარელი ხავდა თუთა ასე ეცახოდნენ ამ ქალს და იმ ქალს მეც მევესს არი ჩამბერავი იყო დედა ჩემს წაუღონი ვარ პატარობას სულად გამხდარ ვარ და ამ ქალთან და გოგია საიდან ვიყავით რამე არც ფული გამოურთმევლია გოგია ჩემი საყვარელი იყო და თითები გამომიშალა იმის ناقიდი ბეჭდები მაქვს აი ეს ჩემგანა ეს კიდევა ჩემგანა ძირფასი საჩუქრებით საყვარელ ადამიანებს სხვა ყაჩაღებიც ანებიურებდნენ ზალიკა და ჟორჟიკა ესენი კიდე წინანდრელები არიან ზალიკა სიმონიშვილი და ჟორჟიკა ბერძენიშვილი მათ დები უყვარდათ თბილისელი გოგოები მე ელიკო მქვია ეს თამროა. ზალიკა ტყის ბინადრებში ყველაზე სიმპატიური იყო. ამბობენ რომ თავისი გარეგნობით წინანდალში ჭავჭავაძეებთან სტუმრობისას ყველა მოხიბლა. თავისუფლებას გამომარჯვეს. ჩაცმულობაც თავადური ჰქონდა. ტყის ბინადრებს თელავში გამორჩეული მკერავი და მეწაღე აცმევდა. პერიოდულად ტყეში ფოტოგრაფი მიყავდა ყაჩაღების გადასაღებად ისტორიისთვის. ეს თეატრისა და კინოს მუზეუმის საცავში შენახული უნიკალური ჩანაწერების ფრაგმენტებია ყაჩაღების უბის წიგნაკიდან. გიორგი კალანდია ხარება და გოგიას ისტორიული ვინაობის გარკვევას ცდილობს. აი აქ არის პირდაპირ აღნიშნული რომ ეს ბიჭები არ იყვნენ ყაჩაღები და ავაზაკები. არსენას ტიპის გლეხები იყვნენ და ხშირად მდიდარს ართმევდნენ და ღარიბს აძლევდნენო. ანუ ეს ძალიან კარგად ცხადყოფს ერთ რამეს, რომ ეს ადამიანები ხარება და გოგია მათი პროტოტიპები, მათი თანამებრძოლები ებრძოდნენ არსებულ რეჟიმს. არსებული რეჟიმი კი მეფის რუსეთი იყო. ზალიკას მიზანში სროლაში ვერავინ შობდა. გამორჩეულად გულჩვილი და ოჯახის მოყვარულიც იყო. მშობლებს ყოველ კვირას ნახულობდა. ეს მაშინ დიდი რისკი იყო. 120 მეტრ არა აქვს უბანს. მაგათი გულისთვის 100 ცხენოსანი კაზაკი ჩააყენეს. ის მაინც მოდიოდა და აი ამ ფანჯრიდან შემოვიდოდა და იკითხავდა ხოლმე მშობლებს ხომ არ გაწუხებენო მოახლოებულ საფრთხეზე ყოველთვის წინასწარ აცნობებდნენ მაშინაც კი როცა ართანაში ხარებას მარანში იკრიბებოდნენ დღეს აქ ყველაფერი უცვლელია ხარება და გოგია
ხალის ტყია. ხარება და გოგია საცხოვრებელი. საკეიფო ადგილით, წყაროთი და სათვალთვალოთი ხის კენწეროზე. აქ უმნიშვნელო ხმაურზეც კი იარაღის სასროლად მზად იყვნენ. ...1913 წელი იდგა, შობის ღამე თენდებოდა. ყაჩაღების სტუმრებთან ერთად ხის ძირში ქეიფობდნენ, როცა მეგობრების მხიარული სიმღერა კარაბინის ტყუების ხმამ შეცვალა. საპასუხოდ არავის უსვრია. მოწამლული ღვინით გაბრუებულებმა იარაღთან ვეღარ მიაღწიეს. როცა სროლა შეწყდა, ყაჩაღებიდან მხოლოდ ხარებას უნთქავდა. მისი ცოცხლა დაყვანა იყო ნაბრძანები. დაჭრილი იყო მხარში. რო დაინახა აღარავინ იყო ცოცხლები, თავმოეკლა. ასე მაღრანის დღე ყაჩაღების სასაკლაოდ იქცა. მერე მიცვალებულები ერთად დააწვინეს და სამახსოვრო ფოტო გადაუღეს. ესენი დახოცილები, ესენი დამხოცავები. წამოყენებული ყავდა ხელში უჭირა. აი ამაყებოდა, თიბათო აი დახოცეთო. ხარება და გოგია. წიფლის ხეზე დატოვებული წარწერა და ის არის ხარება და გოგია საფლავს მიგვანიშნებს. მაღრანის ტყეში დახოცილ საძმოს საერთო საფლავი სწორედ აქ გაუთხარეს. დღეს ეს სამარხი ცარიელია. აქეც არის გოგია, აქეც არის ხარი. გოგიას თავის ქალაზე ეგდო ლოდი. აი ეგეთ. ხარებას კი თავი ხო და მოკული თვითონ. და თავის ქალა იყო გაჩოწილი მარცხენა ხელიდან. ოჯახის წევრებს მიცვალებულების გადასვენების უფლება მხოლოდ 40 წლის შემდეგ მისცეს. მეგობრები ისევ ერთად დაკრძალეს, ართანის სასაფლაოზე.